მავნე პრაქტიკა, რომელიც ხშირად არასასურველი შედეგით მთავრდება. სასოფლო-სამეურნეო სავარგულებზე მცენარეული ნარჩენის გადაწვა კანონით დასჯადია. ამის მიუხედავად ასეთი შემთხვევები მაინც ხდება, რის გამოც შირაქის ველზე ორი ფერმერის ყანები გადაიწვა. შესაბამისი უწყება მოქალაქეებს სიფრთხილისაკენ მოუწოდებს. საზაფხულო სამუშაოების პარალელურად გარემოსდაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტი კონტროლს ამკაცრებს სასოფლო-სამეურნეო სავარგულებზე ღია წესით მცენარეული ნარჩენის გადაწვასთან დაკავშირებით. იმისდა მიუხედავად, რომ ყოველწლიურად გარემოსდაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის მხრიდან ხდება მოსახლეობის გაფრთხილება, აღნიშნული ქმედება განმეორებადია. შესაბამისად, მოვუწოდებთ საზოგადოებას თავი შეიკავონ აღნიშნული ქმედების განხორციელებისგან, რადგან ძალიან დიდი ზიანის მომტანია გარემოსთვის, ასევე ადამიანის ჯანმრთელობისთვის. დამატებით დაწესებულია საჯარიმო სანქციები ადმინისტრაციულ სამართალდამცავ კოდექსში შესაბამისი მუხლი, რომელიც ღია წესით წვაზე მოიაზრებს 500 ლარის ოდენობის საჯარიმო სანქციას. მიუხედავად ამისა, კონკრეტული ფაქტიდან გამომდინარე, შესაძლოა საჯარიმო სანქცია გაიზარდოს ზიანიდან გამომდინარე.